თუ ვიღაცა სანქციას მართლა ვთქვათ ამერიკელები, მე იმის გამო ჩვენი მეგობრები დამიწესებენ სანქციას, დიდი სიამოვნებით მივიღებ ამ სანქციას, რატომ იცით? მეცოდინება რომ რომელიღაცა ჩვენ მეგობარ ქვეყანაში მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ შემიზღუდეს შესვლა, რომ ჩემი ქვეყანა ძალიან მიყვარს, რომ მწამს რასაც ვაკეთებ, რომ ეს კანონი ამ ქვეყნის სიყვარულს და ჩემს სამშობლოს ემსახურება, ეს მწამს დარწმუნებული ვარ ამაში. და რომელიმე ერთი არგუმენტი მითხარით, რომ ამის საწინააღმდეგო, ვერ რამდენი კი გუშინ თვითონ თქვენ რომელიღაცა ჟურნალისტ სისულელეები მელაპარაკა უკაცრავად. არგუმენტები არ ქონდა ამერიკა რუსეთს ებრძვისო დღესო და გიული ალასანია და ფორმულაო რუსული ძალებიაო ასე გამოდო. მე თქვა არ არისო, მე თქვა არ გაგცემ პასუხსო და თუ კი რაიმე საპირისპირო არგუმენტი გაქვთ ერთი მაინც მითხარით ის რწმენა, ის აზრი რაც მე პირადად მამუკამ დინარაძეს უმრავლესობის ლიდერ ჩამოყალიბებული მაქვს. რატომ არ არის? სწორედ მე არგუმენტი არ მომისმენია. კანონი რატომ არის რუსული, რაც დასავლეთ ქვეყნებში მოქმედებს? მათ შორის რუსეთშიც მოქმედებს ანალოგიური სფეროს მარეგულირებული დრაკონული კანონი. და თუ გრადაციას გავაკეთებთ რუსეთში ყველაზე დრაკონულია და ყველაზე მძიმეა, შემდეგ მოდის ამერიკის შეერთებული შტატები, შემდეგ კანადა, ისრაელი, ბრიტანეთი, საფრანგეთი და ასე შემდეგ და ყველაზე ლოიალური ჩვენ გვაქვს და მაინც და მაინც რუსული, ყველაზე ლოიალური კანონი. ამდენ კანონს შორის რატომ არის? ერთი არგუმენტი არ მოგისმენია. უბრალოდ პიარ სტრატეგია დაისახეს ასეთი. და მათი პიარ სტრატეგიის გამო მე უნდა ვიფიქრო, რომ მე ხო არაფერი დავაშავე? და როცა ვიცი რომ ნაცმოძრაობის ერთი ლიდერი შეცახებ განცხადებაც კი ვარაუდიც კი არ გამოთქმულა არის მათი დასანქცირების შესახებ და ასეთი კანონის ჩემი ქვეყნის სამსახურში ყოფი კანონის გამო მე შეიძლება ვიღაცამ დამასანქციროს ამაზე ბუნებრივი განცდა უსამართლობის მეუფლება და ამის ლეგიტიმური უფლებაც მაქვს რომ თქვა ნებისმიერი ქვეყნის წინაშე ეს ამერიკის შეერთებული შტატები ევროპის ნებისმიერი ქვეყანა იყოს რომ ეს თუ ასე მიგაჩნიათ ეს არის უსამართლობა და ჩვენ თუ ამის თავი არ გვექნა, ეს ქვეყანა ვერაზროს ვერ შედგება. და ამ ქვეყანას თუ მომავალში უნდა მართავდნენ აგენტები, მაინც ვერ შედგება ეს ქვეყანა. ამიტომ ხელისუფლების ცვლილება მოხერხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც საქართველოში იქნებიან არა მხოლოდ ხელისუფლებაში, არამედ ოპოზიციაშიც ეროვნული ძალები.